მისმინე ბებოს უნდა ორი კონიაკი შეუკვეთა, ერთი ლანასის, ერთი თავისის დაბლი. ო. რომელი კონიაკი ჩავწერო? ჰენესი? ჰენესი, ხო და ვაშლისტენი. ინ სანდორას ვაშლისტენი და აქვს, აი? რისი სანდორასი? ხო, მან თუ არის ცოტა რო ალკოჰოლის შეურიო, იმიტომ რომ იმან გაი, იმას ხო, ხო. ძალიან ძალიან ცოტათი იმასკენი, ხო, ძალიან ცოტათი. ხარდებს ის რაღაცა ის რო ქონდათ კონიაკი. ზემოთელი, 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 ზემ 400 ლარში დავაწერ. იდოში იმან ქვია ზუგუმ იმასაკნა იმ ტიპს აღებინა ის რა ქვია ჰენესიქსო რა მეც მომიტანეო. ამასაც მოუტანეო რა. ის აღარა მაქვს ბიჭო. რომელი დავათხა მაგის მაგერად? რა აღარა გახ? არა ის აღარა მაქვს ის იაფიანი. რასაც ვასხავდით. რა დავასხა? აი ასკანელი ეს მუტანტაული დამასობაში კლიმონი წყალი რავი აბანავას იმას ნაწყევიანი იყო ამასობაში ამასობაში ვითომული და თანული და თანკარტები ამოუღო ჯიბიდან ხო და ამები იყო გამოვიდა მიატოვა მერე მუტანტო კარტები ქონდა უკვე ამოღებული ხო და კარტები მაქონი მეთქი მოიტა გავატარო დედა ეს ვიღაც ახსოვდა ტანჩინელი იყო და ის რა ქვია ნიკა მაგასო კოდი ედებაო დავადეთ 5000 მეთქი მაიტა დავადოთ მე დავადეთ 5000 გაატარა მეთქი დავაი კიდე 5000 კიდე გაატარა დავაი ეს 5000 მეთქი და 15000 გავატარეთ Сколько мужи, сколько не заказывали, заказывали, много, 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 да, это много. Сказал, с алкоголем сколько, 15, без алкоголя. Нет, вот смотри, это стакана. Вы сказали, смотри, вы сказали, без алкоголя, 80 лари, с алкоголем 115 лари, так? Я сказал, без алкоголя. А вот я вам сказал без алкоголя. Это не алкоголь, не без. Сейчас много, у меня столько денег было. Так нельзя. Потому что я клиент. Так обмануть человека нельзя.